ე, რა იყო ბიჭო რა? ეს რა? დედო! ეს რა ხმებია? ე, შევამოწმე. ეს რა ბიჭო? ბიჭო მომთხარო. მე. წამო. წამო და მომთხარო ბიჭო. აბა! ვაიმე! ვაიმე რა ხდება? თავი ძალიან მტკივა. ნიკა რა ხდება? მე რა ვიცი, მეც გათიშული ვიყავი. აჰაჰა! თქვენ ჩემს საკუთრებაში შემოხვედით. ეს ვინაა? ვაიმე. ძალიან ცუდად ვარ. თავი. არა. საჭმელს მოვიტან. ანდრია, ანდრია, გამოფხიზლი ბიჭო. ვაიმე, ვაიმე, თავი ძალიან მტკივა. აიღეთ აი ეს საჭმელი. ვაიმე ნიკა, მოდი რაღაც უნდა მოვიფიქროთ რა, ერთი იდეა მაქვს. აქედან უნდა გავიქცეთ უეჭველად რა, რამე უნდა მოვიფიქროთ. მაგრამ რანაირად? არ ვიცი, რაღაც უნდა მოვიფიქროთ აუცილებლად. იქნებ რამე გამოვაპაროთ ან არ ვიცი, იქნებ დაიძინოთ ან რაღაც. იმედია. ნიკა, ნიკა. ხო. ჩუმად, მგონი დაიძინა და კარი ღიად დარჩა. წამოდი გავიპაროთ. წამოდი. წამოდი ნიკა, წამოდი, ჩუ, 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 ფრთხილად. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო part 1, თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ და გადადით, რა თქმა უნდა, აი ამ ორის არხზე აპინული იქნება. კარგად!